Ozurgatis Centralul Bibliotecașii Șveițariei Fondis Galvitarevis Proiecti Shema Jamebeli Shehvedra Gaimarta. Darbaši Shekrebul Sazogadoebas Bibliotekis Direktor Malika Bakanidzem Jer Proiectis Shesakhebu Ambo. Saubari iqo im aktivobebze romelic tslis manzilze ak chatarda. Bibliotekebis Resurs Centrebat Ktsevis Programas Shveitsaris Ganvitarebis Saagento Afinansebs da misi mizani bibliotekisvis svadasva tanamedroveobistvis adekvaturi funktsiebis damateba. Tvisobrivat ragatsa akhali sakhi sheidzina bibliotekebis sakmianobam gatsda es marto mkholod da ushat ik tsignebis arsebobas es ari sazogadoebrivi sajaro resurs centri romlis gamoqenebats nebismier mokhalakhes sheuzlia da ushat igive თავისი ეკონომიკური მიზნების მიღწევის მიზნით და იგივე უკეთესად რომ მიიღოს თვითმართველობაში მონაწილეობა. Შეხვედრაზე ასევე დაჯილდოვდნენ ამავე პროგრამის ფარგლებში ესეების კონკურსში გამარჯვებულებით. მხოლოდ 14 ნაშრომი შეირჩა და 14-დან გამოვლინდა სამი გამარჯვებული. პირველ ადგილზე გავიდა ანასეულის საჯარო სკოლის მოსწავლე, მეორე ადგილზე გავიდა ბოხვაურის საჯარო სკოლის მოსწავლე, მესამე ადგილი გაინაწილა ორმა მონაწილემ შემოქმედისა და მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა, რადგან შეჯამების დროს მათი ქულები აღმოჩნდა იდენტური. ბიბლიოთეკების რესურს ცენტრებად გადაქცევის პროგრამაში ოზურგეთის ბიბლიოთეკა წინა წლის ივნისიდანაა ჩართული. Ასევე შვეიცარიის განვითარების ფონდის პროგრამის ფარგლებში მოეწყო იმ აქტივობების პრეზენტაცია, რომელიც გურიაში ტურიზმის განვითარებას უკავშირდებოდა. Შეხვედრა ტურიზმის განვითარების საკითხებით გაგრძელდა და გურიაში ტურიზმის მდგრადი განვითარების პროექტის ავტორმა ლიკა ღლონტმა საზოგადოებას ის აქტივობები გააცნა, რომელიც ასევე შვეიცარიის განვითარების ფონდის დაფინანსებით ჩატარდა. Საზოგადოებას საშუალება მიეცა გაცნობოდა ბუკლეტ, სადაც გურიის რეგიონის ეთნოგრაფიული, ისტორიული და ტურისტული მოცემულობები ორ ენაზეა წარმოდგენილი. Შემუშავდა გურიის სუვენირები, რომელშიც ჩართული იყვნენ ოზურგეთის სამხატვრო სკოლის მოსწავლეები. Გამოიცა ბროშურა, რომელიც მოიცავს ინფორმაციას გურიის შესახებ, ისტორია, ადგილმდებარეობა, გეოგრაფია და ასე შემდეგ. Გაკეთდა ვებგვერდი visitguria.com. ეს ვებგვერდიც ასევე მოიცავს ინფორმაციას გურიის შესახებ, ანუ ნებისმიერ დამთვალიერებელს შეუძლია მიიღოს ინფორმაცია სასტუმროსახლზე, ტრანსპორტზე, სანამ და განთავსდეს რაოდენახოს გურიაში და ასე შემდეგ. Მომავალშიც ვეცდებით, რომ გავაგრძელოთ ამ კუთხით მუშაობა. Შვეიცარიის განვითარების სააგენტო მსგავსი სახის პროექტებს საქართველოს სხვა რეგიონებშიც აფინანსებს.